Strichcode. მოგესალმებით, ეთერშია გადაცემა შტრიხკოდი და მე ჟურნალისტი თამარ დადიანიძე. ჩვენ იცით, რომ ხშირად ვაკეთებთ ხოლმე გადაცემას იმის შესახებ, თუ რა მდგომარეობაა ჩვენ სამომხმარებლო ბაზარზე და არასამთავრობო ორგანიზაციები პერმანენტურად ახერხებენ აი ბაზარზე გამოტანილი პროდუქციის ლაბორატორიულ კვლევას და ჩვენს გადაცემაში აი კვლევების შედეგებს გაცნობთ ხოლმე. დღესაც სწორედ ასე მოვიქცევით. სტუმრად ყავს სტრატეგიული კვლევებისა და განვითარების ფონდის წარმომადგენელი ქალბატონი ლია თოდუა, რომელიც არის მომხმარებელი ჯი აი ამ საიტის ხელმძღვანელი და ვისაუბრებთ აი ამ უახლესი კვლევების შესახებ. მოგესალმებით ქალბატონო ლია. და მე ზუსტად ახლა გავხსენი ეს თქვენი საიტი მომხმარებელი ჯი, სადაც შეგიმოწმებიათ რამდენიმე პროდუქტი. მოდით დავიწყოთ გენმოდიფიცირებული პროდუქტის კვლევით. უბრალოდ არის თუ არა ასეთი დანამატი მიწის თხილში და თქვენ მომხმარებელმა მოგთხოვათ აი ამ მიწის თხილის შემოწმება გენმოდიფიცირებული დანამატების შემცველობაზე და როგორი შედეგი. დიახ, გენმოდიფიცირებული პროდუქტები რაღაცა დიდი შიშია ქართულ საზოგადოებაში, რომ დიდი რაოდენობით არის თითქოს გენმოდიფიცირებული პროდუქტები და ეს თხოვნები, რომ შევამოწმოთ ყველაფერი, პერმანენტულად შემოდის და იმის მიხედვით, როგორც ვახერხებთ ხოლმე, ვამოწმებთ ადრე ჩვენ შევამოწმეთ ბრინჯი, პურის ფქვილი, სიმინდის ფქვილი და ეხლა გადავწყვეტეთ მიწის თხილი გაგვეგზავნა გერმანიაში, ვამოწმებთ ჩვენ როგორც წესი გაიგზავნა, რაც გაყიდვაში იყო, უფრო რაღაც მომხმარებელს ეჭვი ჰქონდა ჩინურ მიწის თხილზე, მოკლედ რაც ნახეთ გაყიდვაში, ეს დაფასებული მიწის თხილები, დიახ, ქილებში. რაღაცა, ხო, მარილიან თუ რაღაცა. გაიგზავნა 9 სინჯი, სხვადასხვანაირი მიწის თხილი და არც ერთში არ აღმოჩნდა გენმოდიფიცირება. ზოგადადაც მინდა ვთქვა, რომ გენმოდიფიცირებული პროდუქტი ამ 2 წლის განმავლობაში, რასაც ვამოწმებთ, ერთხელ აღმოჩნდა მხოლოდ ეს იყო აშშ-ში წარმოებული სოიოს იზოლატი, ესეთ ფქვილია სოიოსგან დამზადებული ცილა. მეტი ფაქტიურად არ აღმოგვიჩენია გენმოდიფიცირებული პროდუქტი. ვერ ვიტყვი, რომ მაინდამაინც ბევრია საქართველოს ბაზარზე გაყიდვაში გენმოდიფიცირებული პროდუქტი, იმიტომ რომ სააგენტომაც სულ ერთხელ თუ ორჯერ აღმოაჩინა, მიუხედავად იმისა, რომ ინტენსიურად ამოწმებენ. თუმცა ჩვენ კიდევ გავაგრძელებთ სხვა ტიპის და ამ ტიპის პროდუქტებშიც, რაც შევამოწმებთ ამის ძიებას. კი ბატონო, და აგერ მომხმარებელს დაუტოვებია თქვენ საიტზე ასეთი სახის წერილი, რომ საბურთალოს გუდვილში შეუძენია ნორდიკის წარმოების ფაფა, რომელსაც მცირეწლოვანი ბავშვები ჭამენ და შიგ აღმოუჩენია გაურკვეველი სახეობის პეპლები და ჭიები. დიახ, ამ ბოლო დროს ბევრჯერ იყო ესეთი სხვადასხვა ბურღულეულში მწერების აღმოჩენის შემთხვევები. კარგია, რომ თვითონ მომხმარებელი აქტიურობს ხოლმე და აცნობებს მაღაზიას. ზოგჯერ როცა უკვე მივდივარ და ვყიდულობ, ზოგჯერ აღმოვაჩენთ ხოლმე, ზოგჯერ არ უკვე აღარ არის ხოლმე და მე მგონი აქ აქტუალურია სწორედ ის ფაქტორი, თვითონ მომხმარებელმა მაღაზიას მიუბრუნა რომელიმე თუ არა და მაღაზიები როგორ წესი სწრაფად რეაგირებენ. მე მინდა ვთქვა, რომ აი სურსათის სფეროში ჩვენ გამოკვლევა ჩავატარეთ მომხმარებელთა აქტიურობის და ზოგადად წუხილების და როგორ იქცევიან სურსათის სფეროში მომხმარებელი ძალიან სერიოზულად გააქტიურებულია, ძალიან ხშირად ამჩნევს დარღვევებს და სხვა სფეროებთან შედარებით უფრო ხშირად რეაგირებს, თუმცა ეს რეაგირება არ ცდება მაგალითად ყოველი მესამე ან მეოთხე რეაგირებს, ვერ ვიტყვით, რომ ყოველი ადამიანი რაიმეს აკეთებს, ვინც აღმოაჩინა
დარღვევა, მაგრამ რაც საინტერესოა, ეს არის, რომ სურსათისფერო არის ერთადერთი, სადაც თვითონ მომხმარებლის მითითებებზე და ჩივილებზე ძალიან აქტიურია თვითონ ბიზნესის პასუხი. ანუ თუ მომხმარებელი ამოიღებს ხმას, 4-5 შემთხვევებში სიტუაცია სწორდება. ეს არის თვითონ მომხმარებლები, რასაც ამბობენ. Კი ბატონო. და აი ხა წაღარაც ბძანეთ, მართლა ხშირი ყოფილა აი ამ თქვენი საიტზე დაბეჭდილი მასალის მიხედვით, რომ აი ბურღულეულში, ხო, აიგივე შურიის ფანტელში აღმოჩენილია წერები, მაგრამ აი თქვენ ლაბორატორიდან მიღებული პასუხის მიხედვით პროდუქტის ორგანოლეპტიკური მახასიათებელი ნორმაში აღმოჩნდა. დიახ, ხან აღმოჩნდება ხოლმე ეს მწერები, ხან არ აღმოჩნდება. ეგ ჩვენ სამსახურში უკვე იცინიან კიდევაც ეს რეფერენტულ ნიმუშებში პირდაპირ ჩანს, რომ იქ ხანდახან ფუტფუთებს ეს მწერები. ხო, აი ბრინჯის ფანტელშიც აგე, ოზურგეთში ცოცხალი მავნებლები. დიახ, ეს ყველაფერი არის, რა თქმა უნდა, ეს გადაზიდვის და შენახვის პირობების დაცვა, როგორ უნდა მოხდეს. განსაკუთრებით მინდა ვუთხრა, როცა ეს არის ბავშვის ფაფები, ერთი მხრივ მწერები მიუთითებს იმას, რომ ეს არ არის ქიმიურად დამუშავებული და იქ შეუძლია მწერს გამრავლება, თუმცა რა თქმა უნდა, ხა მწერის ჭამა ბავშვისთვის სასურველი არ არის. ანუ მაღაზიამ უნდა რეგულარულად ამოწმოს და გარდა ამისა უნდა დაცული იყოს ყველა პირობები იმისთვის, რომ არ მოხდეს ამ წერების გამრავლება პროდუქტში. კი ბატონო, ჩვენს მსმენელს შევახსენოთ ჩვენი პირდაპირ. Да, კიდევ ერთი. Убралто мапатит, რომ გაწყვეტინებთ, კიდევ ერთი აუცილებლად მინდა შევახსენო მომხმარებელს, რომ თუ აღმოჩნდა პროდუქტში წერი, ეს არის ნაკლიანი პროდუქტი, თქვენ გაქვთ უფლება ის უკან მიაბრუნოთ. თავარია კონდეთ ჩეკი, მიუტანეთ მაღაზიას უკან, უთხარით აღმოჩნდა წერი და დაიბრუნე ან გამომიცვალე ისეთზე, რომელშიც წერი არ იქნება. კი ბატონო, შევახსენოთ ჩვენს მსმენელს ჩვენი სტუდიის ტელეფონის ნომრები 2 40 91 92 2 40 92 92. თუ დაინტერესდით დღევანდელი გადაცემის თემით, შეგიძლიათ დარეკოდეთ ჩაგვერთოთ ჩვენს საუბარში. და კიდევ ასეთი სახის სტატია მოყავს მსმენელს, უფრო სწორად მომხმარებელს, წყაროთ, სადაც წერია, რომ კოკაკოლა შეიცავს ვერცხლის წყალს და გთხოვათ გადაგემოწმებინათ ეს ინფორმაცია. კონკრეტულად კოკაკოლა და პეპსი გაიგზავნა ლაბორატორიაში და შემოწმდა მძიმე მეტალებზე ზოგადად, არავითარ დარღვევა არ აღმოჩნდა ასე, რომ ეს არის მოარული ლეგენდი და ლეგენდებიდან ეტყობა ერთ-ერთი. ადრე ვლაპარაკობდით, რომ ამ გენმოდიფიცირებულ პროდუქტებზე თვითონ არის ესეთი ლეგენდები, რომ რაღაცა ის სნიკერსები და რაღაცები არის გენმოდიფიცირებული ან რაღაცა. ძალიან ხშირად ვრცელდება ხოლმე ესეთი ინფორმაციები, მაგრამ სანამ ჩვენ არ გადავამოწმებ და არ აგვაქვს შედეგი, ნამდვილად ვერ დავადასტურებთ. ამ კონკრეტულ შემთხვევაში ეს კოკაკოლასადმე გამოთქმული პრეტენზია ჩვენ შემთხვევაში არ დადასტურდა. ყოველ შემთხვევაში იმ კოკაკოლაში და პეპსიში, რაც ჩვენ ვიყიდეთ, არ იყო ვერცხლისწყალი. კი ბატონო, ორი მსმენელი გველოდება, მოგესალმებით. გამარჯობა. გამარჯობა. გერმანიაში აგზან შესამაწულად ეს პროდუქტები ხო იქიდან მოდის და იქ შემოწმება იქნება, ხო არ იყვიან ცუდიაო თან? რა მოდის იქიდან ბატონო? ჩვენ ჩინური არაქისი გავაგზავნეთ გერმანიაში შესამოწმებლად, ან ტაილანდური ბრინჯი გაიგზავნა გერმანიაში შესამოწმებლად. არ შეიძლება შემოწმება ჩვენ? აქაც შეიძლება შემოწმება, კი, უბრალოდ სანდოობის დიახ, ფასი თითქმის იგივე გამოდის და ამიტომ სანდოობის ხარისხი ის არის უფრო სპეციალიზებული გამოცდილი ლაბორატორია. სურსათის სააგენტო ამოწმებს ხოლმე უფრო საქართველოში, იმიტომ რომ ტენდერს იგებენ ქართული კომპანიები. რა თქმა უნდა, ჩვენ შეგვიძლია აქ შევამოწმოთ. მაგალითად, ძეხვეული ვერ გაიგზავნა, რთულია მისი გაგზავნა და ძეხვეულში გენმოდიფიცირებულ პროდუქტებს რო ვეძებდით, ეს შემოწმდა უკვე ქართულ ლაბორატორიაში. თუმცა მინდა ვთქვა, რომ იგივე ძეხვეულში ამ მაგალითად სოიო აღმოჩნდა, იმ ზოგ შემთხვევაში ისეთ ძეხვეულში, რომელსაც არ ეწერა, რომ სოიო იყო. ამიტომ გადავამოწმოთ, რომ ეს სოიო ხომ არ იყო გენმოდიფიცირებული, არ აღმოჩნდა გენმოდიფიცირებული, თუმცა ეტიკეტირების დარღვევა იმ ხრივ, რომ სოიო იყო გამოყენებული და არ იყო მითითებული, აღმოჩნდა ნამდვილად. კიდევ ერთი მსმენელი ყავს ხაზზე, მოგესალმებით. ალო. დიახ, გისმენთ. ოდნა მოშორდით, რადიო მემღებს. დიახ. აი, მოგესალმებით, პირველ რიგში. აი, ესეთი წინადადება, რომ
თუ შეიძლება ხარვეზებით მოდის თქვენი ხმა და ოდნავ ჩაუწიეთ რადიო მიმღებს. სასურველი არ არის ბავშვებისათვის წერებიანი. იმას ფაფეულის მეწოდებაო. კაცო, უფროსებისთვის კი სასურველია. არა, არავისთვის არ არის, რა თქმა უნდა, სასურველი. წინადადება ეს მავნებელია. და რანაირად შეიძლება, ნუ თუ საქართველოსი არ აღმოჩნდა ვინმე, რომელიც შეამოწმებს, რომ ფუტფუთებს მწერი, იმას რა გერმანიაში გაგზავნა უნდა? არა, გერმანიაში მწერებზე არ გაგვიგზავნია. გენმოდიფიცირებაზე გაიგზავნა გერმანიაში, საქართველოსში მოწმდება წერებზე, რა თქმა უნდა, ეს არის უმარტივესი. ცოტა ფრთხილად არის საჭირო. უმარტივესი შემოწმება. არ არის ბავშვების სასურველი, რა თქვია. სასურველი შეიძლება რაღაცა ცოტა ისეთი მოწმე. კი ბატონო. კი ბატონო, ვიღებ თქვენ შენიშვნას, მართალი ბრძანდებით, რა თქმა უნდა, არ უნდა ჭამოს ბავშმა წერე, არც ბავშმა, არც დიდმა, მაგრამ წერები დაბინძურებული. უბრალოდ ორი მხარე აქვს ამ პრობლემას, რომ ქიმიურად დამუშავებულიც არ არის სასურველი რომ ჭამოთ. ნუ ხო, რაღაც არჩევანი უნდა გავაკეთოთ. შენიშვნას ვიღებ, მართალი ბრძანდებით, ქალბატონო. კიდევ ერთი გველოდება მსმენელია ხაზზე, მოგესალმებით. ჰალო. დია, გამარჯობა. მე მინდა ვიცხრათ ერთი გასაგებია ამბავი, რომ შეიძლება გავიკვირდეთ და მე თვითონ ძალიან გამიგვიდა, რომ ისეთი ავტორიტეტული მაღაზია, როგორ აქციის ხაჭაპურები ხო ძალიან პროცენტს. აი ორი დღის წინ ჩემი მეორე კურსი კონსერვატორიაში იყო კონცერტი. ჩაბოიარეს ისიქი და ეს ხაჭაპური საღამოს საათებში. ეფსლარიან დათქვავდა ჯენაფასია მილიონერების პრეპანარული ჩვენ არ არის დასაპირველი, მოიწადეს სახლში შევხედეთ და გებობ ნახეთ თუ არა, მე თვითონ ექსპერტი ვარ ყოფი ასარიანი დღეს და არ მომეწონა, მაგრამ ვიდრეიდან ნაყიდი იყო ხო არ გადაახდებდი და მომჭერით ჩაბერ დღეს წარმოიდგინე ელი ხამე მეორე დღე მოწერება ახლა ხოლმე დრაბობდებოდა. მე უღალო მიცხრაბოთ ის წავიღოთ ისევ და უბრალოდ აუჩირო მეოთხარი. ეს არის შემთხვევა, რა თქმა უნდა, და მოხდა ანხველიან რაღაცა არ დამუშავებული და საღამოს ალბათ ბაზრობა ეს ხალხის მრავლობა რო იყოს ჯაბა ქვირაზე მოხდა ესეთი. მე ახლა რატო მოვძიო, არავის არ ინტერესებს იმითა და არავის არ შეამოწმეთ ხოლმე პერიოდულად ეს ლაჰიჯის ფაღასია დასაჭვები მოხდა და შეიძლება კიდე მომავალშიც დიდი მადლობა, ჩავიწერე ეს საჩივარი, აუცილებლად შემამოწმებთ და მინდა ხაზი გაუსვა იმას, რომ არ არის სამარცხვინო ის, რომ საჩივარი შევიტანოთ. აი ეს სტიგმა გვაქვს რა, ჩვენ რაღაცა გვერცხვინებას პირიქით, ეს არის ჩვენი მოქალაქეობრივი ვალი, ასე სწორდება, თუ გვინდა რომ გამოსწორდეს და მნიშვნელოვნაწილად გამოსწორებულია სხვა შორის უკვე სურსათის უნებლობა და ჩვენი აქტივობა არის აბსოლუტურად აუცილებელი, რა თქმა უნდა, მომხმარებელმა აუცილებლად უნდა მოიღოს ხმა ან არასამთავრობოს ან სამთავრობო ორგანიზაციას ან თუნდაც იმ მაღაზიას აუცილებლად უნდა მიაწოდოთ ინფორმაცია, რომ უკმაყოფილო ხართ ელემენტალურად და საოცარია, მაგრამ რეაგირება მათგან ძალიან სწრაფია და არის და გარდა ამისა ჩვენ შევამოწმებთ და თუ დარღვევა იქნა მიეწოდება სახელმწიფო ორგანოებს ამის შესახებ ინფორმაცია. გასაგებია რომ საკმაოდ პოპულარული საწარმოა ღალაღიძის წყლები, მაგრამ ხშირად ეს ბრენდულობა არ არის ეს გარანტი ხარისხისა. იგივე ასევე თქვენს საიტზე გამოქვეყნებული ქარვასლის კარფურში შეუძენიათ როშენის წარმოებული დაფასოებული ვაფლი. დიახ, და იყო ვადაგასული. ხო, ვადაგასული აღმოჩნდა. არა და ნუ ყოფრი ეწერა, იმას არაფერი არ უნდოდა, უბრალოდ ვადას უნდოდა დახედვა და ნუ ესე იგი ისე განათავსეს გასაყიდად, რომ არც დახედეს ვადას. კარგია რომ მომხმარებელმა მიაქცია ყურადღება და აბსოლუტურად მართალი აღმოჩნდა. ეს შემთხვევაც გადაეცა რა თქმა უნდა საჯარო ორგანოებს დაჯერიმებაზე. ამიტომ მიუხედავად იმისა, სად იძენთ პროდუქციას, მაინც უნდა გადაამოწმოთ ეტიკეტი. უნდა ვიყოთ ყურადღებით, დიახ, რა თქმა უნდა. ორი მსმენელი ყავს კულავ ხაზზე, მოგესალმებით. გამარჯობა. გამარჯობა. მაინტერესებს ყველაფერი, ეს კარგია შემოწმება და რაღაცა, მაგრამ ჩვენი ხალხი ისეა გათახლიტებული, დღეს რო შემოწმება, ყალჯოლებულად მუშაობს. სამწუხაროდ ძალიან ძნელია, გულისკივილი ტვამობ ახლა ამას. მეორეც,
აი ამოწმებს თუ არა ვინმე სასწორებს. აი არ ყველა სასწორი თითქმის გადაწყობილია 100 გრამის 50 გრამის და ასე შემდეგ იმის მიხედვით რაწონას ხედულობ. აი ჯარიმები თუ გადავარჩეს ჩვენ თორე მეტი არაფერი. მართალი ბრძანდებით, ერთადერთი ამ მეც მაქვს ამისი შიში ყოველთვის განსაკუთრებით როცა ვაქვეყნებთ ინფორმაციას რომ რაღაცა შევამოწმებდა წესრიგში აღმოჩნდა მაქვს ხოლმე შიში რომ უი ხვალიდან შეიძლება გააფუჭონ ეს საქონელი. ერთადერთი გამოსავალი რაცაც მე აქ ხედავ ის არის რომ ჩვენერი ორგანიზაციები ბევრია და ერთმანეთის დამოუკიდებლად მოქმედებს ცალკე სახელმწიფო ამოწმებს ცალკე ეს ნაირნაირი არასამთავრობოები და უფრო მობილიზებულია ბიზნესი მას არ უღირს რომ ასე გაუფუჭონ უცებ სახელი, ამიტომ ურჩევნია, მე ასე მგონია, ნელ-ნელა იქნება სიტუაცია, როცა ბიზნეს ურჩევნია, რომ უბრალოდ მოწესრიგებული ქონდეს ყველაფერი, ვინც არ უნდა შევიდეს და შეუმოწმოს, ვერაფერი ვერ აღმოუჩნოს. აქამდე უნდა მივიყვანოთ ყოველ შემთხვევაში ბიზნესი. რაც შეეხება სასწორებს, დიდი მადლობა, ძალიან ძალიან რთული სიტუაცია გვაქვს ამ ხრივ. დიახ, სასწორები აღარ არის სავალდებულო მათი შემოწმება. 2012-ში, 11-ში და 12-ში გაუქმდა სავალდებულო შემოწმება. მართლაც ახლა გვაქვს ისეთი სიტუაცია, რომ რამდენიმე საჩივარი იყო კონკრეტული სხვადასხვა და ჩვენ შევამოწმეთ, ახლა როგორ არის 20%-ით თუ მოიტყუა, ეს უკვე არის სისხლის სამართლის დანაშაულით აღლითობა და წონაში მოტყუება. და ამიტომ ახერხებენ ხოლმე რომ რაღაცა 15%-ით იტყუებიან და ამ სისხლის სამართლის დანაშაულს თავს არიდებენ. რა ვიცი რა, უნდა ვიბრძოლოთ რომ აღდგეს მაღაზიებში სავალდებულო სასწორების დამოწმება. აი ადრეს იყო, მე ეს გაუქმდა, იმიტომ რომ აქ სტანდარტს აღარ აქვს უფლება რომ რაღაცა საერთოდ თავისი ინიციატივით ბაზარზე რაიმე აკონტროლოს. მისი ფუნქცია იყო ეს. თუ კანონმდებლობა არ შემოიღო ისევ სავალდებულო სასწორების დამოწმება, ასე დღეში ვიქნებით. დიახ, მართალი ბრძანდებით, სასწორებს არავინ ამოწმებს და ტყუილი ამხრივ ხშირია. კი ბატონო, და აი ხაც თალკე თემა სასწორები, მაგრამ აი კიდევ ერთი წონის პრობლემა დაფიქსირდა თქვენი ლაბორატორიული კვლევების საფუძველზე, როდესაც პურიში ამოწმეთ სახელწოდებით მხნეობა და ეთიკოზე მითითებული ქონდა სხვა წონა. ერთი წონა და დიახ. ხო, რეალურად იყო ბევრად ნაკლები. შეფუთვის გარეშე იყო 298 გრამი. დიახ, ეწერა 60 გრამი უნდა ყოფილიყო და იყო 298. ნუ ახლა ხო, ბევრი შესაძლოა არ არის, მაგრამ თვითონ წონაც ახლა. დიახ, ნუ ხო, ნუ ეს არის ცოტა არასასიამოვნო მაინც რომ მთელი 20 გრამით გატყუებენ. ეს მიეთით იმას მეწარმესაც მივწერეთ ეს და სააგენტოსაც და იმედი გაასწორებენ. ყოველ შემთხვევაში ჩვენ ამას გადავამოწმეთ. აი ეს ყველაფერი ხარ ასეთ ჩვენ ვისაუბრეთ მომხმარებელთა უფლებების შესახებ კანონ პროექტში რომელსაც განიხილავს პარლამენტში და არ დაადგა საშველი გაწერილია ეს მომხმარებელი. ეხლა აი სწორედ მომხმარებლის მოტყუებისგან დაცვისთვის არის ეს მომხმარებელთა დაცვის კანონ პროექტი. ნებისმიერი პროდუქტი რომელსაც მომხმარებელი შეიძენს და არ შეესაბამება ან იმ წარწერას ან იმ რეკლამას ან იმ განმარტებებს რაც მისცეს ან შთაბეჭდილება რო შეუქმნეს ადამიანს, ამ მომხმარებელთა დაცვის კანონით ჩაითვლება ნაკლიან პროდუქტად და ადამიანს ექნება უფლება ან დააბრუნოს, ან გამოცვალოს, ან ვთქვათ, ნაკლები ფასი მოითხოვოს. გარდა ამისა, კანონ პროექტი გათვალისწინებულია რაც მთავარია ორგანო, რომელშიც მომხმარებელს ექნება საშუალება რომ იმართოს. აი მე გეუბნებოდით რომ სურსათის სფეროში ძალიან ასე ვთქვათ, კარგად რეაგირებს ეწარმეები მომხმარებელთა საჩივრებზე, შენიშნებზე, იმიტომ რომ სურსათის სფეროში არსებობს სახელმწიფო მაკონტროლებელი. მათ იციან რომ თუ რეაგირება არ ექნებოდ, ეს ადამიანი მიმართავს სურსათის სააგენტოს და სურსათის სააგენტო მივა შეამოწმებს და დააჯარებს. ანუ როდესაც არსებობს ვიღაცა სახელმწიფო ორგანო, რომელიც ამ საკითხს კურირებს, ბიზნესი უფრო მობილიზებულია, უფრო დაინტერესებულია რომ მომხმარებელი არ დააზიანოს
და არ გაიქცეს მომხმარებელი საჩივლელად. ისეთ სფეროებში, სადაც არ აქვს მაკონტროლებელი, მაგალ ნებისმიერი არასასურსათო პროდუქცია. ეს არის, ნუ, ტანსაცმელი, ფეხსაცმელი, ელექტროსაქონელი, საოჯახო ქიმია, კოსმეტიკა, პარფიუმერია, თავისთავად ნებისმიერი საქონელი, რასაც ჭურჭელი, რასაც ყიდულობთ, აბსოლუტურად არავინ არ აკონტროლებს მათ. არც მათ უსაფრთხოებას, არც ამ წონას, არც წარწერებს, არც ელემენტარულად რამდენად საფრთხის შემცველია ეს პროდუქცია, არაფერი არ კონტროლდება, არადა შარშან, როგორც კი ამოქმედა ასოცირების ხელშეკრულება, იქ არის მომხმარებელთა დაცვის თავი, სადაც წერია, რომ პროდუქციის ზოგადი უსაფრთხოების უზრუნველყოფა უნდა იყოს ქვეყანაში და უნდა არსებობდეს ბაზრის ზედამხედველი ორგანო, რომელიც ზოგადად ყველა პროდუქციის უსაფრთხოებას ადევნებს თვალყურს, მათ შორის იღებს საჩივრებს, თავისი ინიციატივით ამოწმებს ბაზარს და ასე შემდეგ. საქართველოს ესეთი ორგანო არ არსებობს და მართალი რომ გითხრათ, არც ჩანს, რომ უახლოეს პერიოდში მის შექმნას აპირებენ. თუმცა ამ კანონპროექტის მთავარი ნაწილი იქნება ალბათ მომხმარებლის ომბუდსმენის ინსტიტუტის ჩამოყალიბება. ეს კანონპროექტი არის ევროინტეგრაციის კომიტეტის ინიციატივა, რომელიც ერთობლივად შემუშავდა არასამთავრობო სექტორთან და აქ ჩაიდო ესეთი რბილი, ასე ვთქვათ, მექანიზმი რეაგირების მომხმარებელთა ომბუდსმენი, თუმცა ომბუდსმენი ეს არ ნიშნავს მაინდამაინც იმას, რომ ის მარტო რეკომენდაციებს გაცევს. ახლა ევროპაში არის ომბუდსმენები, რომელთაც დაჯარიმების უფლებაც აქვთ და ძალიან ძლიერი ინსტიტუციებიც არის. ახლა გააჩნია რა უფლებები მიეცემა. ამ შემთხვევაში ჩვენ ომბუდსმენს ჯარიმები არ ჩავდეთ ჯერჯერობით. მოვალეობებზე ვისაუბრეთ, უბრალოდ მეორე მსმენელი ბოლოდება დიდხანს და არ ვალოდინოთ. მოგესალმებით. მოგესალმებით, ეს აქტიური თემა არის და ხშირად უნდა შეგხვდებოდეს ალბათ და წინამსმენელს უსმენდი, რაც წონა შეეხებოდა. წონა ეს ისეთი პრობლემაა და ისე დასპეციალებული არიან ამ ბაზარში, რომ არ არსებობს 150 გრამი, ეს არის მინიმუმი, რომელსაც იტყვებიან. ეხლა მე მაინტერესებდა სოიოს შესახებ იყო აქ საუბარი და ერთხელ გაჩეჩილაძე კი ამბობდა, რომ 300 ტონა თუ რაღაც ბოლო-ბოლო შემოიტანეს და საწავი და ის სოიო ერთმა იცის, რომ იყო გენ მოდიფიცირებული და იბრძოდა. მე ახლა სხვა რამეს ვამბობ, აი კვირის პალიტრას მკითხველი ვარ მე და ამთვის ნომერში იყო მედიცინა ასეთი გვერდია და იქ ეწერა, რომ აღმოჩნდა, რომ სოიოს შემცველობა, ну ალბათ რაღაც რაოდენობაში სოიოს შემცველობა მამაკაცების უშვილობას იწვევს, ვინაიდანო ამცირებს განაყოფიერების სათესლე ჯექტთან გამოყოფილ. Вообще ამცირებს იმას 50%. აქედან გამომდინარე ჩვენი მამაკაცები მომხმარებელია ზუსტად იმ ძეხვეულის და საინტერესოა განსაკუთრებით ეს ზეხვეულის წარმოებლები ძალიან ხშირად შემოწმდეს. ეს ერთი საკითხი. მეორე, იწერებოდა სულ როს არ შემოდის შავი ფქვილი. მაშინ ეს შავი პური ჩვენ რო ღებლობთ, განსაკუთრებით მაინტერესებს ლიტვური და მარგი. რამდენად არის ეს, ესე იგი, რა პურს ღებულობთ? ძალიან მომხიბვლელია შავი პურია ის ლიტვური, მაგრამ არის ის მარგი თუ შაქრის ფხვნილით არის გაშავებული. ესეც მაინტერესებს და ერთი კიდე. ადრე ითქვა, ეს ალბათ რამდენად ქიმიურია. აი კოკა-კოლაში თუ პეფსი-კოლაშიო ჩააგდეს ბავშვის კბილი, რომელიც გაიხსნა რამდენიმე დღეში. იმდენად ქიმია არის. ეს არ ვიცი თუ შედის თქვენ კომპეტენციაში ამ საკითხებზე, მაინტერესებს. მადლობთ. მადლობთ, მოვინიშნეთ ჩვენ ეს საკითხები და გავცემთ აუცილებლად პასუხს მეორე მსმენელსაც მოუსმინოთ. მოგესალმებით. მოგესალმებით. უბრალოდ ორი შემთხვევა მქონდა ისეთი, რომ აი მაღაზიაში შევედი და ქათამს ყიდულობდი გაყინულს. ნახე რომ ვადა გასულია. გამყიდველმა და ამ მაღაზიის მფლობელმა იცით რა მიპასუხა, რომ უთხარი ამას ვადა გასული. გაიყიდება. ой მეძოდა. ხო. აი ესენი არ დაჯარიმდებიან, რო იქ. რა თქმა უნდა, დაჯარიმდებიან ვადა გასული პროდუქციის გაყიდო და ჯარიმას. ეხლა კიდევაც მიედი
მოვიტანე საქონელი, რომელსაც უბი ქონდა. მე დავხედე ვადას და ვადა გასული იყო. მივბრუნდი და ძალიან შეშფოთდა. ის უჩი აიღეს და არ იცოდნენ რა ეკნათ, მაგრამ ნუ თუ არ იცოდნენ თვითონ. აი დევს და იციან. ძალიან დიდი მადლობა, რომ ასეთი ყურადღებიანი მომხმარებლები არიან. აუცილებლად ეს ვადაგასულზე რას ნიშნავს გაიყიდება? ძალიან გთხოვთ, ჩვენ თუ არ მოგმართავთ მომხმარებელი GS ჩვენი მისამართი, სურსათის სააგენტოს აცნობეთ, ეს არის გარანტირებული 400 ლარიანი ჯარიმა. რას ნიშნავს ვადაგასულია და გაიყიდებაო? არავითარი უფლება არ აქვს გაყიდონ ვადაგასული საქონელი. რაც შეეხება პურს. პურთან დაკავშირებით. ეხლა პურთან კავშირებით სახელმწიფო ჩამოდის, შემოდის. კი რა, ჭავის ფული შემოდის რაღაც რაოდენობით გარდა ამისა, როგორც მეპურეთა ასოციაციამ ამიხსნა, რომ ხორბლის პურით შეიძლება მუქიფერის იყოს, არ არის აუცილებელი მარტო ჭავით, თვითონ ხორბლის ხარისხს და რაღაცა ტიპს გააჩნია, არ ვიცი, ნუ იმ სპეციალისტი არა ვარ, მაგრამ ნუ გარდა ამისა, რა თქმა უნდა, შეიძლება იყოს გამოყენებული ეგრეთ წოდებული კოლერი, რაც ქალბატონმა თქვა, ესე იგი შაქრის დამწვარი შაქრისგან რო ვაკეთებთ შეფერილობას რაღაცა დაახლოებით ესეთი. ეს არ არის აკრძალული, უბრალოდ უნდა ეწეროს. ერთადერთი სახელმწიფო დაიწყო უკვე ამ ხრივ ძალიან შეწუხდა მომხმარებელი და ბოლო-ბოლო შეაწუხა სახელმწიფო და ხორბლის პურთან დაკავშირებით რეგლამენტის შემუშავება დაიწყეს და 1 იანვრიდან უნდა ამოქმედდეს. ყოველ შემთხვევაში ხორბლის პურს დაეწერება, რომელი ხარისხის ფქვილისგან არის დამზადებული. შემდეგი ნაბიჯია, რა თქმა უნდა, ჭავის ან ჭავ დამატებული პურიც, რომელსაც აუცილებლად უნდა მიეთითოს, რომელი ფქვილებისგან არის დამზადებული და რა პროპორციით არის მასში ესა თუ ის ფქვილი. რატო არ მოხდა ეს ყველაფერი ერთდროულად, ვერ გეტყვით. მე პირადად განსაცვიფრებული ვარ, რა თქმა ამას ცალკე რეგლამენტი ერთად შეიძლება და ეს ორივე მომხდარიყო, მაგრამ ნუ ყოველ შემთხვევაში რაღაცა წინ განდადგმული ნაბიჯი უკვე არის და თუ ვიაქტიურებთ, როგორც ის ნაწარმზე მოხდა, ნუ ალბათ ახაც მოწესრიგება. დიახ, ანუ მიხვდნენ, რომ მოწესრიგება ყველა საწყობს, მეწარმეებსაც აწყობს საბოლოო ჯამში, პატიოსან მეწარმეებსაც აწყობს ეს მოწესრიგება და არა ეს აბდაუბდა ბაზარი, სადაც რა დასახელებით რა იყიდება, არავინ არ იცის და თვითონ მომხმარებელიც იბნევა. ჯობია, რომ ყველაფერს თავის სახელი ერქოს, მომხმარებელმა აერჩიო ზუსტად ის, რაც უნდა და შესაბამისად შეკვეთაც ბაზარს ამისეს იმაზე, რა უნდა და ბაზარიც ამას მოერგება მომხმარებლის სურვილებს. ესე იგი, ჯერ დარეგულირდება ხორბლის პურის ამბავი და უნდა ვიაქტიუროთ, რომ ჭავის პურის ამბავიც დარეგულირდეს. და კოკაკოლაზე იყო კიდევ. ხო, არ ვიცი, ახლა ბავშვის პილი გაიხსნა. მეც ძალიან ბევრი ესეთი რაღაცები მაქვს დაკითხული. კიდევ გავაგრძელებთ ამ მიმართულებით კვლევას, როგორც გითხარით, ახლა ვერცხლის წყალი არ აღმოჩნდა. კიდე სხვა პარამეტრებს ნახავთ, რა შეიძლება შევამოწმოთ. ეს იგი რაღაცა მჟავა იწყობა ისეთი, რომ ნელ-ნელა კბილს ხსნის. ნუ არ ვიცი. გავივლით ამაზე კონსულტაციებს. რა შეეხება სოიოს ძეხვეულში, კიდევ გადავამოწმებთ, რა თქმა უნდა. კარგი ის არის, რომ რიგი მწარმოებლები პატიოსნად აწერენ ამ სოიოს, როცა უმატებენ სოსისებსაც და ძეხვსაც, ზოგიერთი მწარმოებლისას ეწერა, თუმცა ზოგიერთ მწარმოებელთან გვაქვს ეს უსასრულო დისკუსია, რომელიც წლები გრძელდება და ის თვლის, რომ არ უნდა დავაწერო, იმიტომ რომ ეს არ არის სოიო უშუალოდ, არამედ ეს არის სოიოს ცილა. ნუ რა მშვენიერ მაქვს სოიოს ცილა თუ სოიო, ეს არის ორივე ალერგენი და უნდა აუცილებლად დააწერო სულ ცოტა, ერთი ბეწოც რო დაუმატო, მაშინაც კი. ნუ არის მეწარმეები, რომელთანაც ამის თაობაზე დისკუსია გვაქვს და ნუ იმედია სახელმწიფო მიიღებს რაღაცა გადაწყვეტილებას ამ მიმართულებით. რომ სამწუხაროდ მე მაგალითად, როდესაც ვყიდულობ ხოლმე იგივე ესეთ ბრენდულ მაღაზიებში ძეხოს, მე იქ არ მინახავს ვინმეს წაეკითხოს. ხო, ანუ ამას როდესაც აჭრევინებენ. დიახ, სხვათა შორის აი მომავალი წლიდან უკვე, მომავალ წელს არის ყოველ შემთხვევაში დაგეგმილი, რომ ევროკავშირის ეტიკეტირების კანონმდებლობა უნდა გამოვიდეს საქართველოში. ძალიან კარგი რაღაცებია ეგ გათვალისწინებული, კონკრეტულად ზომა,
წარწერის რო ეს წაკითხვადი უნდა იყოს აუცილებლად, იქ ზუსტად მილიმეტრებში ამითითებული, რომ ამაზე ნაკლები არ უნდა იყოს. მე სულ ერთია ის როგორი სახით არის, შეფუთულია თუ გადაფუთულია თუ დაჭრილია თუ რაღაცა, ალერგენები მაგალითად აუცილებლად უნდა იყოს მითითებული, რესტორანშიც კი ალერგენები მენიუზე უნდა იყოს მითითებული, და სოიო ერთ-ერთი ალერგიული ნივთიერება, რძე ალერგიის გამომწვევი ნივთიერება, იგივე მიწის თხილი, თევზი და ასე შემდეგ. ბატონო, მსმენელი ყავს კლავ ხაზზე, მოგესალმებით. გამარჯობა. ალო. დიახ, გისმენთ. გამარჯობათ. ვარგისიანობის თაობაზე მინდა მოგახსენოთ ჩემი გულის ტკივილი. ხშირ შემთხვევაში შეფუთვაზე, რა თქმა უნდა, ვარგისიანობის ვადა წერია, მაგრამ ისეთი უწვრილესი შრიფტით არის დაწერილი, რომ შეუიარაღებელი თვალით იმის საკითხვა ხშირად მე მაგალითად მიჭირს. ეს ერთი, თუ შეიძლება ამის როგორმე გამოსწორება, და მეორე საკითხი, რომ მაგალითად მაკარონთან დაკავშირებით, ხშირად მაკარონს ახლავს მოხმარების წესი, ნუ რამდენი წუთი უნდა და როგორ და ასე შემდეგ. მაგრამ ამავე დროს ზედ არის დაკრული ქართულად არა მოხმარების წესი, არამედ წარმოებელი ვინ არის და რა შეიცავს. ისე რომ ის მოხმარების წესი ჩემთვის სრულიად დაფარული გამოდის. შეიძლება ამ საქმეს გამოსწორება? ძალიან კარგი საკითხები წამოწიეთ. მართლა ძალიან ხშირად არის, რომ ამ ქართულ შემოადგენლობას აკრავენ იქ, სადაც უცხოური ეს მოხმარების წესი უნდა წაიკითხო ადამიანმა. მადლობთ, კარგი საკითხი მიგვითითეთ. მოვიფიქრებთ რა ვქნათ ამ მიმართულებით. კი ბატონო, მშვენიერი ბროშურა გამოგიციათ, გაბატონოლია საქართველოს სტრატეგიული კვლევისა და განვითარების ცენტრს, და ესეთი მესიჯი აქვს: მეწარმე ეცი პატვი მომხმარებელთა უფლებებს, კმაყოფილი მომხმარებელი ხომ კვლავ შენთან მოვა. და აი ამ ბროშურაში მითითებულია, როგორ იცავენ ევროპაში მომხმარებელთა უფლებებს და საქართველოში ეს ჯერჯერობით. დიახ, რა განსხვავებაა იმ უფლებებს შორის, რაც ევროპაში აქვს? აი მაგალითად, საქონელს თუ აღმოჩნდა ნაკლი, საქართველოში მომხმარებელს აქვს იგივე უფლება ნივთის შეძენიდან 3 წლის განმავლობაში, მაგრამ კერძო ხელშეკრულებით იგი ბათილდება. დიახ, აქ ლაპარაკია იმაზე, რომ კანონის მიერ გარანტიაზე აქვს საუბარი. აქ ლაპარაკია იმაზე, რომ ევროკავშირში, აი უფრო სწორად, აი საქართველოსთან დავიწყოთ, ჩვენ რო ვყიდულობთ ელექტროსაქონელს, ნებისმიერ ელექტროსაქონელს, ალბათ შეგიმჩნევიათ, რომ გვაძლევენ რაღაცა მაღაზიის გარანტიას, რომელზეც ჩვენ გვაწერინებენ ხელს. თუ კარგად წავიკითხავთ, რა წერია იმ გარანტიაში, წერია ხოლმე ძალიან ხშირად, რომ 3 დღის მერე საქონელს, რაც არ უნდა წუნი აღმოაჩენდეს, უკან არ მივიღებთ, მაგრამ ნუ 1 წლის განმავლობაში შეგიკეთებთ, ან შეიძლება შეღვათიან ფასად შეგიკეთებთ, ან უფასოდ შეგიკეთებთ და ასე შემდეგ. და ამაზე ხელს გაწერინებენ. ეს არის უკვე კერძო ხელშეკრულება ჩვენსა და მაღაზიას შორის, რომლითაც ჩვენ კარგავთ სხვა უფლებას, რომელიც ქონდა ხელშეკრულების გარეშე თუ შევიძენდით, ქონდა კანონის მიხედვით. ანუ საქართველოში არის სამოქალაქო კოდექსი, რომლის მიხედვით 3 წლის განმავლობაში თუ პროდუქტი ნაკლიანია, რომელიც შევიძინებ, ნუ ეს არის მომხმარებელზე ლაპარაკი, ნებისმიერ მეწარმესგან თუ შეიძინა და ნაკლიანი აღმოჩნდა, მას შეუძლია პრეტენზია წაუყენოს და უთხრას, რომ ან გამოცვალე, ან დაიბრუნე და ასე შემდეგ. მაგრამ როგორც კი ჩვენდებთ ამ კერძო გარანტიას, ამ უფლებას ვკარგავთ. ევროკავშირში იციან რა, რომ ესეთ რაღაცაზე შეიძლება წავიდეს მეწარმე. კანონით არის დადგენილი, რომ მიუხედავად იმისა, რაზე მოაწერინებენ მომხმარებელს ხელს, მიუხედავად ნებისმიერი ხელშეკრულებისა, რაც მეწარმეს და მომხმარებელს შორის დაიდება, მომხმარებელს აქვს 2 წლიანი გარანტია. ანუ ნივთის შეძენიდან 2 წლის განმავლობაში თუ ნივთს აღმოაჩნდა ნაკლი, ან იგი არ მუშაობს, ან არ გამოიყურება ისე, როგორც რეკლამაში ან შეთავაზებაში იყო აღწერილი, მოვაჭრე ვალდებულია, რომ ნივთი უფასოდ შეაკეთოს, ან გამოცვალოს, ან დაიბრუნოს, და ამ კერძო ხელშეკრულებები ამ უფლებებზე მართალი არ მოქმედებს, მაგრამ ყოველ შემთხვევაში საქართველოში ხო ესეც დიახ, და აი ეს გვინდა ამ ახალი კანონ პროექტით, რომ იგივე შემოვიტანოთ, გარდა იმისა, რომ 2 წლის განმავლობაში, ნუ ან ვარგისიანობის ვადის განმავლობაში, თუ ეს მოკლევადიანი პროდუქტია, ეს ამ უფლებაზე ვერანაირი კერძო ხელშეკრულება ვერ მოქმედებს. აგრეთვე უფრო მნიშვნელოვანი შეიძლება იყოს 6 თვიანი უდანაშაულობის პრეზუმფცია თვითონ მომხმარებლის. ანუ ჩვენ 6 თვის განმავლობაში შეძენიდან თუ ნივთს აღმოაჩნდა ნაკლი, ითვლება, რომ მას ჰქონდა გაყიდვისას ეს ნაკლი. არავითარი მტკიცება მომხმარებელს არ ჭირდება იმისა, რომ მას არ დაუზიანებს.
ესე იგი, საქართველოში როგორ არის, რომ მიგვაქვს მობილური ტელეფონი, ჩვენ უნდა ვამტკიცოთ, რომ ჩვენ არ დაგვიზიანებია. დღეს ესეთია კანონი. იქ პირიქით, თავი უნდა იმართლოს მოვაჭრემ. უნდა იმართლოს თავი მოვაჭრემ, უნდა ამტკიცოს, რომ ეს შეიძლება მომხმარებლის ბრალი იყოს. სხვა შემთხვევაში ითვლება, რომ ეს გაყიდვისას ალბათ დაზიანებული იყო. 6 თვის მერე უკვე ორივე მხარე თავის ინტერესებს თანაბრად იცავს, მაგრამ 6 თვის განმავლობაში მოქმედებს ეს მომხმარებლის უდანაშაულობის პრეზუმფცია, რომელიც საქართველოს არ არის, რომელიც გვინდა რომ შემოვიდეს ამ ახალი კანონში. კი ბატონო, მსმენელი გველოდება, მოგესალმებით. გამარჯობა. გისმენთ. სამწუხაროდ გაითიშა. და ევროკავშირში მომხმარებელს უფლება აქვს ინტერნეტით შეძენილი საქონელი დააბრუნოს მიღებიდან 14 წელს განმავლობაში. ანუ ჩვენ როდესაც მიზეზის მითითების გარეშე. ყოველგვარი მიზეზის გარეშე, მეტყვი, ინტერნეტში რომ ყიდულობთ რაღაცას, ყიდულობთ ფაქტურას სურათის მიხედვით, ხომ? ხელში ვერ ვიღებთ მის ფაქტურას, ვერ ვძნობთ ზომასაც, შეიძლება წერი საქონელი უხმარი უნდა იყოს. რა თქმა უნდა, ამიტომ მოქმედებს ეს ნორმა, რომ მიღებიდან 14 დღის განმავლობაში შენ შეგიძლია შეაფასო რა თქმა უნდა, არ უნდა მოიხმარო, არ უნდა დააზიანო და ასე შემდეგ და თქვა რომ უი ეს ის არ ყოფილა, რაც მეგონა. ხო, ან არის ზომა, ან დიახ, ან ზომა, ფერი, ფაქტურა, რა ვიცი, მილიონი რამე შეიძლება იყოს, კონსულტაში განმარტებებს არავინ არ გთხოვთ, შეგიძლიათ უბრალოდ გადავიფიქრე და უარი თქვა. რა შეიძლება რეკლამას? რეკლამა სწორი უნდა იყოს, იკრძალებას შეცდომაში შემყვანი და აგრესიული მარკეტინგული ხერხების გამოყენება. დიახ, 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 ეს ცრუ სეილები, ცრუ ლიკვიდაციები, რაღაცა დარწმუნება პირ პარიზიდან ყველაზე იაფია ჩვენთან. დიახ, დარწმუნება რომ ეს ხო ბაზარზე ყველაზე იაფია, ან დარწმუნება იმაში რომ ეს გადასარევი და ამის გარეშე თქვენ მოგდებით და პრიზსაც მიიღებთ ამასთან ერთად. პრიზი მიიღებს შეიძლება თუ მართლა პრიზი მიიღებ. მაგრამ არის ხოლმე ხშირად დარწმუნება რომ პრიზი მიიღებ და თვითონ პრიზი არ არის. ან არის რომ მოიზიდავენ ვითომ ერთი პროდუქციით და უი ეს გათავდა და სამაგიროთ მეორე გვაქვს და ეს არის დამკვიდრებული პრაქტიკა, ეს არ არის შემთხვევით. ასე ასე ყიდიან რა, ეგრეთ წოდებული პირამიდული სქემები რომ არის. დიახ, ესეც იგრძალება რა თქმა უნდა. ან მომხმარებლის დარწმუნება, რომ აი ამ პროდუქციის გარეშე შენ რაღაცა ძალიან უშნო ხარ, ან ძალიან ავად გახდები, მოკვდები, ვერ გადარჩები და ასე შემდეგ. ან პირიქით დარწმუნება, რომ შენ თუ არ იყიდები სამსახურიდან გამიშვებენ. სხვადასხვა მეთოდებია, რომელიც ეტყობა ევროპაში, აგრეთვე იყვნენ ესეთი არაკეთილსინდისიანი მეწარმეები, რომელიც ყენებდნენ და რომელიც პირდაპირ ჩამონათვალია და აკრძალულია. და იგივე ეს საქონლის ან მომსახურების დაჟინებული შეთავაზება, იგივე ტელეფონით. დიახ, ის რაც ჩვენ გვაქვს, სულ მოგვდის ეს SMS-ები გაუთავებლად, თუ მე არ მომიწერი არ სათხელი, არ მithოვია, რომ კი ბატონო, გამო არ დავთანხმებულ ვარ, რომ გამომიგზავნეთ სარეკლამო SMS-ები, მე არ უნდა ვიღებდე სარეკლამო SMS-ებს. Ну, საქართველოს ეს წესი არ მოქმედებს და შესაბამისად ვიღებთ ჩვენ ყველანი სარეკლამო. ხო, აი იგივე მე ხშირად გამიგე, რომ აი დარჩა ერთი ცალი და მარტო დღეს და ვიხურებით და დაუცხრებით. და სინამდვილეში არ ვიხურებიან და ასე უსასრულოდ გრძელდება. კი ბატონო, უსამართლო ხელში კულებაზეც გვინდა ვისაუბროთ. დიახ, ეს არის სტანდარტული ხელშეკრულება, ანუ ხელშეკრულება, რომელსაც ჩვენ ვერ ვახერხებთ, ვერ ვასწრებთ, რომ გავეცნოთ. ეს არის ხშირად ხოლმე მაგალითად დაზღვევაში ვინ ასწრებს და ვინ კითხულობს დეტალურად იმას, ან ბანკთან დადებული ხელშეკრულება ხშირად არ აგვაქვს საშუალება, რომ გავეცნოთ. ან ახლა უკვე მაღაზიებშიც არის, რომ სესხით ხდება შეძენა. ამ მაღაზიას ან ბანკს წინასწარ მომზადებული ხელშეკრულება აქვს, რომლის გაცნობის, წესიერად გაცნობის საშუალება მომხმარებელს არ აქვს, ამას ქვია სტანდარტული ხელშეკრულება. გარდა ამისა, მასში შეიძლება ისეთი ბუნდოვანი რაღაცები იყოს, ფრაზები, რომელიც მომხმარებელმა არასწორად გაიგოს. ევროპული კანონმდებლობით ყველა შემთხვევაში განიმარტება მომხმარებლის სასარგებლოდ ესეთი ხელშეკრულებები და თუ არის მასში რაიმე უსამართლო დებულებები, ისინი უბრალოდ ბათილად ცხადდება. ასე კი ხელშეკრულების უსამართლო პირობებს ძალა არ აქვს. დიახ. სულ ერთია მოაწერეთ ხელი, არ მოაწერეთ ხელი, უსამართლო პირობებია, ძალაში არ არის.
და რაც მთავარია, აი ეს დახმარების რაღაცა ადმინისტრაციული საშუალებები უნდა იყოს საშუალება, ვის მიმართოს მომხმარებელმა. ეხლა დღეს რეალურად მომხმარებელი დგას, ქართველი მომხმარებელს შეუძლია მიმართოს მარტო სასამართლოს. ახლა სასამართლო ძალიან კარგი და საჭირო ორგანოა ზოგადად, მაგრამ არის გრძელი პროცედურა, ძვირი, რთული. დახჭირ შემთხვევაში წამგებიანი მომხმარებლისთვის. დიახ, რისკია. რო შეიძლება წააგო კიდევაც, თუ კარგი ადვოკატი ვერ დაიქირავა. ესე იგი, ნუ საკმაოდ რთული პროცედურაა და მომხმარებლები ძალიან იშვიათად მიმართავენ თავდაცვის ამ ხერხს და გასაგებია რატომაც. რის შედეგადაც ჩემი აზრით ზოგამ საბოლოო ჯამში საზოგადოება ზარალდება, იმიტომ რომ ანუ ეწარმეს აქ ფაქტიურად საშუალება რომ მომხმარებლის ცენტრი, სადაც უფასოდ დაგეხმარებიან და ყველა ქვეყანა ვალდებულია კონდეს მომხმარებელთა დახმარების ცენტრები, რომელსაც მომხმარებელი მიმართავს. იქ შეიძლება ეს ფუნქცია გადაცემული იყოს რომელიმე არასამთავრობო ორგანიზაციას, ან სამთავრობო ორგანიზაცია ასრულებდეს ამას. მე მიმაჩნია, რომ საქართველოში ჯობია ეს იყოს რაღაცა სამთავრობო ორგანიზაცია და არასამთავრობოებმა ის აკონტროლონ. მაგრამ ნუ სხვადასხვანაირი პრაქტიკა არსებობს, ყოველ შემთხვევაში უნდა იყოს რაღაცა ორგანო, რომელსაც მივედით ისე ვიქამდე ომბუდსმანთა ინსტიტუტამდე და იმედია. ჩვენ ჩავთვალეთ, რომ საქართველოში დღეს ალბათ ყველაზე რბილი იქნება, რომ დავიწყოთ ომბუდსმენის ინსტიტუტით და არა ვთქვათ ინსპექტორით მომხმარებლის დაცვის. ძალიან დიდი იმედი მაქვს, რომ წლის ბოლომდე ეს კანონი, ნუ პირველი მოსმენით მაინც იქნება მიღებული. ძალიან დიდი მადლობა მოგზანებისთვის, ესეთი საინტერესო ინფორმაციების მოწოდებისთვის. მე მსმენელს შევახცენებ, რომ ჩვენთან იმყოფებოდა ქალბატონი ლია თოდუა, საქართველოს სტრატეგიული კვლევების და განვითარების ცენტრის წარმომადგენელი, საიტის მომხმარებელი ჯის მთავარი რედაქტორი და ხელმძღვანელი. მადლობთ მომზანებისთვის. მადლობთ თქვენ. მომავალ ხუთშაბათთან დაგემშვიდობებით ახალი თემებით. მადლობთ. შტრიხკოდი. ზუგდიდი 1 და 3. 1 და 3. თქვენ უსმენთ საზოგადოებრივ